own hands. Amis shemdeg, meore. Ჩვენ უნდა გადავიდეთ ქმედით და კონკრეტულ ნაბიჯებზე, რომ დაეხმაროთ უკრაინას და რეალურად ვიყოთ მათი სოლიდარულები. დაუხუროთ სა რუსეთს, გაუხსნათ სა უკრაინას. მესამე, დღეს უკრაინამ საკუთარი მსხვერპლით. მსხვერპლით, რომელიც ხუთი ღამეა ყველას გვატირებს. გახსნა შესაძლებლობები, რომ ჩვენც ყველა ერთად გავხდეთ თავისუფალი ევროპის ნაწილი. და ეს შესაძლებლობა, რომელიც გვესიზმრებოდა და ესიზმრებოდა ჩვენ წინაპრებს, დღეს დევს მაგიდაზე. და ეს უკუნურები ამბობენ, რომ არ გვინდა. ამიტომ ჩვენი მესამე მოთხოვნა ამათი წასვლისთანავე საქართველომ შეიტანოს განაცხადი ევროკავშირის წევრებაზე. გვეუბნები ახლა ვჯელობთ რაღაცა ტაქტიკებზე, ესე მოიქცეთ, ისე მოიქცეთ, პირდაპირ გეუბნებით. არავის არ აქვს ჯადოსნური ჯოხი, მაგრამ ჩვენ გვაქვს წმენა, რომ ერთად დგომით სამსამივე პირობას მივაღწევთ, პასუხისგებლობას ავიღებთ ჩვენ თავზე, არ დავიღლებით, არ დავნებდებით და გავათავისუფლებთ ამ ქვეყანას, იმიტომ რომ ამის იქით ზღვარი აღარ არსებობს. აღარც პოლიტიკაში აქვს ყოფნას აზრი, აღარც პროფესიების ქონას აქვს აზრი. თუ ჩვენ ეს ქვეყანა დაუთმეთ რუსეთს. ამიტომ ეს არის სამი მოთხოვნა. ჩვენ ყველა ერთად მოგმართავთ დღეს თქვენ. კონკრეტული გეგმაც იქნება მოქმედებების, დევს მაგიდაზე ეს სამი მოთხოვნა. იმოქმედეთ, იმიტომ რომ ჩვენ დაღლას არ ვაპირებთ. გადადეხით, დაეხმაროთ უკრაინას, შევიდეთ ევროკავშირში. მოგესალმები საქართველოს თავისუფლების მოყვარე და პატრიოტული მოქალაქეებო. ვისაც არ გვაჩინებს ის საფრთხეები, რომელიც არის ცივილიზებული სამყაროს წინაშე. ვის ვიზადოთ, რომ ჩვენი ერთად ყოფნით. დავილაშქროთ ბოროტების წინააღმდეგ და გავივარჯოთ. ვლადიმერ პუტინმა და კრემლის ბოროტებამ შეძლო, რომ მთელი ცივილიზებული სამყარო, მთელი დასავლეთი გააერთიანა ამ ბოროტების წინაშე. ბიძინა ივანიშვილმა და ირაკლი ღარიბაშვილმა მათმა ბოროტებამ შეძლო, რომ საქართველოს მოქალაქეები მიუხედავად პარტიული, პოლიტიკური, ნებისმიერი შეხედულებისა დააყენა ერთად რუსთავის